Apolivasi. Asulem Tbilisis Sabaleto Studia Balerina. Studiis khemzvaneli Ekaterine Bagration Gruzinski. Pedagog repetitori Elene Prochenko. Ekaterine Ekaterine Bagration Gruzinski, pedagog repetitori Elene Prochen. Thank you.
ქალაქ თბილისის საბალეტო სტუდია ბალერინა. სტუდიის ხელმძღვანელი ეკატერინე ბაგრატიონ-გრუზინსკი, რომელიც მას დღეს ყველაზე პატარა ბავშვები გამოგვიყვანა სცენაზე. დიდი მადლობა ხატო, რომ აი ამ პატარა ბავშვებს აზიარებ დიდ ხელოვნებას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ჯილდოვდება სპეციალური დიპლომით და სიმბოლურად რასაკვირველია ბალერინას სტატუეტი. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ ბავშვებო, დიდი მადლობა. ძალიან ძალიან კარგები ხართ და აპლოდისმენტებით გარდაქმნით. ულამაზესო, ულამაზესო.